კარგად გადახედეთ კალენდარს და 11 ივნისი მოინიშნეთ, რადგან თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი ოქროს ტალღის წლის მთავარ მუსიკალურ დაჯილდოებას მასპინძლობს, რაც ნიშნავს იმას, რომ რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ტრადიციად ქცეულ დაჯილდოების ცერემონიალზე ჩვენს ქვეყანას კიდევ ერთი სპეციალური სტუმარი ეწვევა. ეს კი არც მეტი და არც ნაკლები ქვინის უბადლო შემსრულებელი მარკ მარტელია. თუმცა, სანამ მარკ მარტელის თვითმფრინავი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაიშვება, გეტყვით, რომ ოქროს ტალღის სამზადისი აქტიურ ფაზაში გადავიდა. 8 ნომინაციაში უკვე გამოვლინდნენ ნომინანტები. ახლა კი ყველაფერი ხალხზე და ჟიურის წევრებზეა დამოკიდებული. როგორც რადიო ჰოლდინგ ფორტუნას გენერალური დირექტორი თამარ ჩიგოგიძე აღნიშნავს, ოქროს ტალღის მეექვსე დაჯილდოების ცერემონიალისთვის მზადება 10 თვის განმავლობაში ინტენსიურად მიმდინარეობდა. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მუშაობა და ინტენსიური მუშაობა მიდიოდა მთელი 10 თვის განმავლობაში და მე მინდა გითხრათ, რომ მთელი კომპანიის ყველა განყოფილება იყო აქტიურად ჩართული ამ პროექტის განხორციელებაში და მე აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევა და დიდი მადლობა გადაუხადო მათ წარმატებული საქმიანობისთვის. ასევე დიდი მადლიერება მინდა გამოვხატო ჩვენი სპონსორების და პარტნიორების მიმართ, რომელთა დახმარებით და გვერდში დგომით შესაძლებელი გახდა ამ პროექტის წარმატებით განხორციელება. და რაც მთავარია, დიდი მადლობა ჩვენს ერთგულ მსმენელს, რომელიც აფასებს ჩვენს შემოქმედებას და სტიმულს გვაძლევს წინსვლისკენ და განვითარებისკენ. რადიო ჰოლდინგ ფორტუნას რადიო სადგურის მენეჯერებს წელს რთული გადაწყვეტილების მიღება უწევთ, რადგან წინა წლებისგან განსხვავებით წელს არა 4-ვე რადიო სადგურის, არამედ ჰოლდინგის ერთი რჩეული დასახელდება. პირველად ოქროს ტალღის არსებობის ისტორიაში, ანუ 6 წლის მანძილზე გამოვავლინეთ ნომინაციები, ანუ ნომინანტები 8 კატეგორიაში. ეს არის ის შემთხვევა, როცა ჩვენ ნელ-ნელა ვუახლოვდებით მსოფლიო სტანდარტს და ზუსტად ისე, როგორც ეს ხდება ხოლმე მსოფლიოს წამყვანი დაჯილდოების მუსიკალურ ცერემონიებზე, ასე ჩვენც რამდენიმე კვირით ადრე უკვე საზოგადოებას წარუდგინეთ ის სამი ძირითადი ნომინანტი, რომელიც იქნება გამორჩეული კონკრეტულ ნომინაციაში და სწორედ ამ სამიდან ერთი დასახლდება ამ კატეგორიის გამარჯვებულად. ეს ყველაფერი უკვე 11 ივნისს გაერკვება. რაც შეეხება სხვა ნომინაციებს, 8 ნომინაციის გარდა, სადაც არჩევანი ფაქტობრივად გააკეთა ჟიურიმ, არსებობს კიდევ ნომინაციები ისეთი საპატიო, როგორიც არის მაგალითად მუსიკის განვითარებაში შეტანილი წვლილი, ვთქვათ, ქართული მუსიკის პოპულარიზაცია ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მუსიკალური პროდიუსინგი. აქ უკვე გამარჯვებულებს, მათ შორის რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ჩელს, ასახელებს რადიო ჰოლდინგ ფორტუნას შემოქმედებით გუნდი, გენერალური დირექტორის თამარ ჩიგოგიძის ხელმძღვანელობით ცხადია. და ბოლო ნომინაცია და ერთ-ერთი მთავარი, მე ვიტყოდი, ეს არის ხალხის რჩეული, ანუ ინტერნეტ რჩეული. აქ უკვე გამარჯვებულის დასახელება მთლიანად ხალხზეა. წელს შემოვიდა სარეკორდო სიმღერათა რაოდენობა, ჩვენ ჰოლდინგში 156 სიმღერა ნომინირებული მთლიანად, ანუ ეს მთლიანად ამ სიმღერების მოსმენა, ნახვა, გახსენება ვიზუალური მხრივ და ასევე აუდიო მოსმენა შეგიძლიათ ჩვენ საიტზე goldenwave.lg, სადაც მიმდინარეობს ხმის მიცემა. საკმაოდ რთული ამდენი კარგი სიმღერიდან იმ ერთის არჩევა, რაც გვეწლის სიმღერად. კინაგამდე ძალიან დიდი მოლოდინები გვაქვს და ძალიან გვაინტერესებს ვინ იქნება ეს, ასევე როგორც საზოგადოებას. წელს განსაკუთრებით ვემზადებით, როგორც ხმის, ასევე არც ვიზუალური კუთხითაც და გვინდა, რომ იქ მოსულ მაყურებელს ნამდვილი ეს კარგი საჩუქარი გაუკეთოთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ქვინომანებს და რა თქმა უნდა, არც ის იქნება იმედი მაქვს ინტერეს მოკლებული იქ მოსული მაყურებლისთვის, თუ რომელ ნომინაციაში ვინ გამარჯვებს წელს. ჩვენი უკვე ადგილობრივი მომღერლები ყავს მხედველობაში და ალბათ არც ის იქნება ინტერეს მოკლებული, თუ რომელი სიმღერა გახდება წლის სიმღერა. წელს პირველად ოქროს ტალღას 6 წამყვანი ხავს, რომლებიც რადიო ჰოლდინგ ფორტუნას დიდი ოჯახის წევრები არიან. ისინი კი განსაკუთრებული ემოციებით და დიდი მოლოდინით 11 ივნისს ელოდებიან.